ახლა რომ მიჭირს ისე. არასოდეს არ გამჭირვებული. მე ძველი კერკეტი კაცი ვარ და ერთი წამოდგომა შეიძლება კიდე წამომდგარიყავი, მაგრამ ცოლი მომიგდა, ბიჭო, ცოლი მომიგდა. არც ეს გამჭირვებია. ჩემი ხნის კაც, ამ ცოლი მომიგდება, ამ თვითონ წაიღებს წერილს საიქიოში. ჩემი გასაჭირი ახლა ის არის, რომ შვილებმა მიმართო, შვილებმა მიღალატეს და მარტო დამტოვეს. ამ ხელა ჯალაბის პატრონი მარტო როგორ დარჩით კაკო? აგეგითხარე, ხუთივე შვილი ხუთივე ქალაქში გამექცა მეთქი. კაცო, მეუბნები, ერთი შვილი მაინც დამიტოვეს. ამ ხელა საფკარს პატრონობა არ უნდა მეთქი, გაგიგონია, საქმეში ხარ. გაგონებაც არს. ხანდახან ჩამოიქროლებენ ხოლმე ამ ფსონებით. გამოიღებენ კაცო მანქანიდან მაღაზიაში ნახით ხორცს. გააჭაღებენ შუა ცეცხლს, გამოპრანჭავენ ჩოხა ახალუქში და დამსვამენ სტუმრებთან. ჩვენი 100 წლის მამა, ჩვენი ხანდაზმული მამა ბატონიო. თავი მოაქვს სტუმრებთან. თავი მოაქვს, მაგრამ მე როგორ ვიყინჩები და არტისტი ვითამაშობ დღეგრძელსა და პატიოსან კაცს. ბედნიერ კაცს. ვის უნდა მე ეს თვალთმაქცობა, კაცო, ვის უნდა? გაიკრიფებიან თუ არა? მარტო რჩები ჩემს დარდებთან. შიში მიპყრობს ქოჩა შვილო, ამ ბოლო დროს შიში. იმის შიში კი არა, რომ უპატრონოდ მოვკვდები და გულზე ხელის დამკრეფი არავინ გაყოლება. ყველანი წავალთ. იმის შიში მკლავს. ადრე თუ გვიან მამალი რომ არ იკივლებს ჩემს ეზოში. კვამლი რომ არ ამოვა ჩემი ბუხრიდან. კაცი ხე როდია ჩემო გოჩა. ჩრჩილი შემოახმეს და მაინც ცოცხალი დარჩეს. ღმერთს ისე მოუწყვია ჩვენი საქმე, რომ გული სხეულზე უფრო ადრე ცდებოდა ხდება და გამოხრუნდა დადუმებულ გულს. ვერანაირი შელოცვა ვერ უშველის და ამუშავებს. აი ეს გამოხრული გული ახლა რომ კლავს მე სწორედ. სულ არ გაკითხავ, კარგო ბატონო. არ, სიტყვებით იცოცხლე, კაი ბიჭები არიან. კი, გულზე ხელის ბრაგუნი და შეძახება თქვენი მოსაწონი იციან, მაგრამ საქმე იცი რა არის, ბაბა? კერი არ გააცივო. ბალახი არ ამოვიდეს შენს კიბეზე. რადგან ეს სკოლის ლამაზი შენობა ბაღნები თუ არ იქნა, სავსე. რად გინდა პანთეონი ახალ მკვდრებს თუ ვერ მიუმატებ? მე არც იმის იმედი მაქვს უკვე, რომ ხვალზე ჩემს ნეულ საფლავზე ბალახის გადამცლელი მეყოლება ვინმე და ამას მე ვამბობ, მე, კარპე გეწაძე, რომელმაც ხუთი შვილი და 11 შვილი გამოვზარდე და მაინც მარტო დავრჩი. მარტო დავრჩი. კაცი უნდა შვილო სოფელს. პატრონი უნდა სოფელს. უპატრონო ფასკაში თაგვები ღერიანო. ხომ გაგიგონია? ა? ხო, ამაშია საქმე. ტერი არ გამაცინოთ შვილო, ტერი. რა სიტყვია 100 წლის მერე მოსულები? ეს ჩვენი რაღაცის თუ რიღაცის გამო გაწყდნენ ეს ჩვენი წინაპრები და სოფელს ზურგი აქციესო? ვის ემართლები მერე ადამიანი? ვის? საკუთარ ღვიძლს? აგერ ამას წინათ ახლა 25-ში კვირას დიდი კეიფი მქონდა სახლში. ჩემ შვილს სტუმრები ჩამოუვიდნენ უზბეკეთიდან. სხვა შვილებმაც ამომაკითხეს. ცოლშვილი დიდი სუფრა გაიშალა ეზოში. ბავშვები ხეებს გაედნენ. ბიჭო, გავცოცხლდი კაცი, ბიჭო, გავცოცხლდი. ვარადო ვარიდარა ვორადარი აურაიდა. რა გინდა მერე? მოსაღამოვდა თუ არა? ყველამ თავის ავტომობილებს დაუწყო ძებნა. აბა, ამ ჩემს ძლებს კაცო სუფრის ალაგებაც კი დაავიწყდა დამოუკიდებლობა იცოცხლე, აბა შენ იცი მამა ბატონო წნარწნარად იარე, თავი არ გაიციო. მეც დინჯად უკრავ ბატონო სტუმრებს თავს ხელს ვართმევ და რაჭულ დღეგრძელობას უსურვებ. გაიგეთ ეს ისკარი და წავიდნენ. უკან მოbrunებულმა ცოტა ხანს უყურე ამ ჩოხაში გამოწკებულ ჩემს თავს სარკეში. და აუ შემცვა ბიჭო. არა, ია შემცვა, არა. შემეცოდა და შემძულდა ჩემი თავი. რას იგრიხები შეუპატრონო? რას იგრიხები ბიჭო და ანდაზებით ლაპარაკობ და გრძელ სადღეგრძელო ეწვები კი არა, მგელივით უნდა ახმუოდე, ბაბა, მგელივით. ხაფანგში გაბმული მგელივით ისი ახლა შენი საქმე მეთქი. მერე ავდექი. გავიხადე ეს წუღამესტენი. ჩოხა ახალუხი შევტენე ბუხაში და შეცვლი წაუკიდე. მერე გამოვედი პერაგის ამარა ეზოში, კაცო ეს ფურმარილი რა თქმა უნდა ავალადი. მთელი ღამე ძილი არ მომეკარა, მთელი ღამე რა ვიქნა მეთქი. ეხლა მოუყიდებ ამას ყველაფერს და გადავბუგავ ჩემს აპკალს და დედაცვატირებ მეთქი, მაგრამ არც ეს მომეწონა, ეს სუნელური აზრიც არ მომეწონა. მერე დაველოდე დილა ადრიან ავტობუსს. ჩავჯექი და 9 საათი იყო უპატრონო სახლთა კარებს რომ მიუკავებდი. დირექტორს მეუბნები, აძმო, 100 და 100 საქმე. პატარა ბიჭი უნდა ვიშვი. თორემ არ ვიცი ჩემ თავს რას დავმართებ. ბიჭო, გამგებიანი კაცი გამოდგა ის გალოცვილი. კოჩა, გამომიყვანა ბიჭო. პატარა ვარსკვლავივით ბიჭი, ბიჭო, ისეთი უიმედი. ვარსკვლავივით ბიჭი გამომიყვანა. თემური დავაქვე. დიახ. წავიყვან ამას ახლა სახლში. გავზრდი ჩემს სახელზე. ეხლა ერთი მეზობელი გოგო მყავს, თვითონ მეხმარება, ჩამოდის ხანდახან ამის. აქ მაგის დახმარება, ბავშვების მეტი რა გამიზრდია, ჩემო გოჩა, ბავშვების მეტი რა თხის რძით ვზრდი, ხომ იცი? და თხის რძე ძლებს ამაღლებს. შენ კი მეუბნები არ გამოვალო. რას მებუნე? განცხადება დაწერილი გაკარგება. დაწერილი მაქვს. კანცელარიაშია თუ არ დაკარგეს. აბა წამბრძანდით და პარასკევს თუ მოიცლით გამომიერეთ. კიდევაც რომ გადამაყოლოთ თქვენი თემურიას მეტრიკას. მაგ საქმეს ისე გადავწყვეტ შენ რომ გაგიხარდება. დამჯდომარე ბიჭო.